რალი ორი პირის მიმართ ეს ორი ძალადობის ფაქტი აქვს წარმოგვიდგენს რეალურ სასამართლოს გადაწყვეტილებით მას ახვეთი ხონისების სახით შეეფარდა გირაო 4000 ლარას ოდენობით მომდევნო სხდომა გაიმართება 2024 წლის 26 ივლისს საქმეზე და დაუწესდა გარკვეული აკრძალვა მათ შორის დაზარალებულებთან მიახლოება მომდევნო სხდომა როგორც გაიმართება 2024 წლის 26 ივლისს და ისევ საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება.